მართვე საჯარო სკოლებში ანზორ ერქომაიშვილის სახელობის საქართველოს ხალხური სიმღერის ანსამბლი თბილისის კლასიკურ გიმნაზიაში პროექტის პრეზენტაცია კონცერტს გამართავს. დედაქალაქის და მუნიციპალიტეტების საჯარო სკოლებში ღონისძიებები მთელი წლის განმავლობაში იგეგმება. სიმღერა მაშინ არის მარადიული თუ თაობებს მიჰყვება. ხალხური სიმღერის ბევრი სხვა საიდუმლო ანზორ ერქომაიშვილმა თაობებს უანდერძა. მის მიერ შექმნილი ანსამბლი მართვე ახლა ამ საგანძური საიდუმლოს საჯარო სკოლებში გამართული კონცერტების სახით გაუზიარებს ყველას. პროექტის პირველი კონცერტი თბილისის კლასიკურ გიმნაზიაში შედგა. მართვე არის მედროში ამ საქმეში და უპირველეს ყოვლისა ჩვენი ინტერესი არის რომ ჩვენ შევხვდეთ ბავშვებს მოვუყვეთ ანზორ ერქომაიშვილის შესახებ, ანსამბლ მართვეს შესახებ, ქართული ხალხური სიმღერის შესახებ მოისმენს, გაიგებს და ამით ქართული ხალხური სიმღერა კიდევ გაიმარჯვებს. ქართველი ერის სული სწორედ იმ ჰანგებზე, იმ პოლიფონიურ შედევრებზე დგას, რომელსაც დღეს მართვე შეასრულებს და ათმაგად მოხარული ვარ როგორც სკოლის დირექტორი, რომ ამას ეზიარებიან ჩვენი დაწყებითი კლასის მოსწავლეები. არის გამორჩეულად ეროვნული პროექტი, რადგანაც აძლევს შესაძლებლობას ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენს მოსწავლეებს იამაყონ საკუთარი ენით, საკუთარი ქვეყნით, საკუთარი ფოლკლორით და გამორჩეული ქართული ხალხური სიმღერის მრავალხმიანობით. გიმნაზიის დარბაზში შეკრებილი სტუმრებისთვის საკონცერტო პროგრამა აერთიანებდა ქორეოგრაფიულ ნომრებსა და უძველესი საკრავების თანხლებით შესრულებულ ხალხურ სიმღერებს. სცენაზე სტუმრებს მალე კლასიკურ გიმნაზიასთან არსებული ბავშვთა ფოლკლორული გუნდი ბინულიც შეუერთდა. კლასიკურ გიმნაზიაში არსებობს მრავალი წელი უკვე ბავშვთა ფოლკლორული გუნდი ბინული, რომელსაც წარმოვადგენთ და ძალიან სასიხარულოა ბუნებრივად ჩვენთვისაც ამ ღონისძიებაში ჩართულობა. ჩვენთვის მართვესთვის ეს ძალიან დიდი мотиваცია არის. ჩვენ ხალხურ ანსამბლ მართვეს გაიცნობს ბევრი სკოლა და ბევრი ბავშვი. უნდა ამ ბავშვებმა ქართული ხალხური სიმღერა ისწავლონ. 47 წლის ანსამბლი მართვე ისტორიულ მისიას აგრძელებს. ქართული საგანძურის დასაცავად და თაობებისთვის გადასაცემად დედაქალაქისა და მუნიციპალიტეტების საჯარო სკოლებს მართვე მთელი წლის განმავლობაში ესტუმრება.